ისამართლოს სახლში მოვიდნენ და დამაკავეს. რატო? უსამართლო სახლში ვიჯერ დომინოს თამაშობს და დამაკავეს. რატო იწირავს? უსამართლო. დავა, დავა, უნდა ვიწირო. განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები, სახეობა ექცევიან. გადი გვერდზე გადი. გადი გვერდზე. გადი გვერდზე. რატო გითხარი, რატო იწირავს? გადი გვერდზე. მე ვიჩადი არ შეიძლება აღება. მე ვიჩადი არ შეიძლება გადაღება. პრესებს ვიმართებ. მითხარი. პრესებს ვიმართებ. მითხარი, რატო იწირავს? ყველა შეხვედრა შეიძლება. და ტერიტორია დატოვეთ, პრეზიდენტს ვიმართეთ ჩვენს სამინისტროს. ვიბრძანდებით. ქვევით ჩაბრძანდით, ქვევით. ქვევით და გეტყვით ყველაფერს. ჩაბრძანდით ქვევით. ჩაბრძანდით, აქ არ შეიძლება გადაღება. ჩაბრძანდით ქვევით. ჩაბრძანდით. მოდი აქ გადავიღოთ. ჩაბრძანდით ქვევით. საფეხურებია. და მიმართეთ პრესებს, რო გეუნები. რატო? ბატონო ზიად. არა მოხვიდეთ ზევით. საბა, საბა, მოიცა. ქვევით ჩაბრძანდით. ჩაბრძანდი, არავინ არ უყო, ჩაბრძანდით ქვევით. შეიყვანე ეგ. ბრძანდით, ნახე ეს ეს რას გავს ამ კაცს გაუკრა ეს. მოვიცვიდე მთელი ღამე ხო სახლში ჭრიალობდით წუხენ ეს მათხოვრები ეგენი ამდენად სახლში შემომიცვიდე სახლში შემომიცვიდე ბავშვს რა უყავით ბავშვი მაჩვენე ესაა პოლიციის უფროსი ესაა პოლიციის უფროსი ჩემ ვიყავი ჩემ მეზობელს გეკნები რო გაუტეხე და ჩააფარეთ ის საქმე ფაფხაძეს ვის და ფაფხაძეს შენ გაუტეხე ნეკე იმას ბიჭო რაც შენ ელაპარაკ შენ თუ შეგრჩება მაგასაც განახებ მაგასაც რაზე ლაპარაკებ არ მოუგონია რამდენი იცოდე და გეკარგავთ სხვა დღევანდელ დღეს თქვენ დამპლებოთ თქვენ დამპლებოთ კაკია ერთი დღით რო ცხოვრობთ სულ ყველა მეტი არაფერი არა. მე არა კაცებო კბილები ჩამილეწე და კინო დაცივით მე ლაპარაკებიან ეს მათხოვრები ესე ვინ არ გვიყავდა? სულ ყველა პოლიციის უფროსიდან დაწყებული სულ ყველა. იქამდე მათგანის ქვევით ყავდა შეგდებული მათგანის ქვევით. დაპლებს აგეთ. არა კაცებო 30 წელს უკვითავენ იქან. თვითონ მთავრობას მიაკიდე. მანქანით გადაუვარეო იძახოდნენ ჩემზე. მანქანის ქვეშ შემათრიე და მანქანის ქვეშ მაჩაჩავენ. 12 საათზე პირველის ნახევარზე უცებ ჭიშკარის კარებები იღება, შემოდის პოლიციის არმია, რო სრული აფსხლის მნიშვნელობით, დაახლოებით 30 კაცი. მთელი ენერგიით, ძალღონით შემევარდნენ კიბეებზე. ჩემი სიტყვა იყო მობრძანდით, რა გნებავთ, რაშია საქმე. ამოცვიდნენ ზემოთ მეორე სართულზე ბალკონზე, ვეუბნებით, წარმოგვიდგინეთ ცაშვი ან რამე წარმოგვიდგინეთ, რის თაობაზე მობრძანდებით. თქვენი გვარი კიღურაძე, თქვენი გვარი კიღურაძე, თქვენი სახელი სერგო და დაავლენ ხელი და ნარუშნიკები. მითხარით ვინ ბრძანდებით, ვინ ხართ, რა ხართ. გადმოგვყარენ მეორე სართულიდან კიბეებიდან, გვათრიენ ქუჩა-ქუჩა, სასწაული დღე დაგვაყარენ. ჩემი ოჯახობას ცხვირპირი ჩაუტრიენ, კბილები ორ წინა კბილები ჩამოუყარენ. მე მანქანის ქვეშ შემაგდნენ, მეორე უძახო და გადაუარეო. პოლიციის თანამშრომელს ერთ-ერთ მოადგილეებს და იგებს ველაპარაკებოდი, ჩემი ხელით მოგიყვანთ ამ კაცს, თუ რამე დანაშაული აქვს. მე თვითონ მოგიყვანთ ჩემი ხელით, მე ვჯდები მაგათთან ერთად, მეც წამიყვანეთ ჩემ ძიმშვილთან ერთად. არ გაითვალისწინენ არაფერი. სადისტებივით ჩაგყარენ ჩააგდნენ მანქანაში ცხოველებივით, დღიცით, მზიცით. 350 400 კაცის თვანდასწრებით. მთელი ქუჩის თანდასწრებით. ოჯახობას წინა კბილები არა აქვს. ჩემ მეუღლეს კბილები არა აქვს. მე მანქანის ქვეშ, ჩემი ძმის შვილი, მეორე, მესამე, სასწაული რაღაცები აკეთეს. ამ ფარსებმა, რადგან ჩვენ განსხვავებული აზრი გვაქვს, ან იქით ვართ, ან აქით ვართ, ამის გულისთვის, აი ამისა და დღეშია საქართველო, ამისა და დღეშია ქართული ხალხი. იცოდება ბრუნდება ცხოვრება და ხელი არ დააწყავს. ამობრუნდება ყველაფერი. ხელი არ დააწყავს იმას. გასასამართლებელია გასწარა იმას, ბიჭ გასასამართლებელი. დასაჯარიმებელია გააჯარიმე. წამო კაცურად მოგწევთ და გაგაკეთებიე, რაც გასაკეთებელი. აბა დაარტყე. შემობიე და შუში და კაცურები არ ვიდა კაცი მე. ყავას ვადუღებდი და ბიჭებს ვუსხავდი ყავას და ჩემ მეუღლე უცებ შემოვარდა დომინოს თამაშობდნენ გარეთ ბიჭები იყვნენ და ჩემ მეუღლე შემოვარდა უცებ მაია პოლიციაო და მე ვიფიქრე ქუჩაში თუ არიან თქვა და კაი მერე იყვნენ თქვა ასე. ხო და რაღაცნაირად არ მივაქცე ყურადღება და გამოვიხედე გარეთ და ქვეყანა ამოდის კიბეებზე ეს პოლიციის თანამშრომლები. და დაეტაკენ ისა კუსალო აქეთ იდგა და შენო რა ქვიაო და სერგო თქვა და სერგო და წამოვიდნენ კუსალოსკენ და თან ის ნაუშნიკები ეკავათ ხელში და მოდიან ბავშვისკენ და უკვე ბავშვისკენ რომ მოდიან ვინ გაატანდა ახლა არ გაგატან თქვა და წავიდა ბავშვს გადავეფარეთ არ გვიშვებენ სახლში დაგვეცდიან იქეთ თემური მიაგდნენ აქეთ ჩემი მეუღლე მე ჩავეჭიდე ბავშვს რომ არ გაუშვა ბავშვი არ წაიყვანონ ბავშვი თქვა და ამ იმაში გვირტყავდნენ და აი იგი ფეხს შველა ეხლა ჩავიცვ ნახე რას ვგავარ ამას შეხედე და ამას და ბავშვს დაეტაკენ შემოჭენ ბავშვი ჩაათრიენ ძირს ჩავზიეთ ჩვენაც ხან ვინ გვირტყავდა გაგება არ ქონდა ვინ ვის გვირტყავდა თემურის ცალკე გადააძრნენ ეს მაიკა მიახეთქენ კედელზე თემურის ზაბორზე. მერე ჭიშკართან მივიდნენ რომ ქუჩაში გადაეყვანათ და არ უშლოვდი მთელი მეზობლები მოგროვდა იყო წივილი კივილი მთელი ქუჩა ამდგარი იყო ისეთი ამბავი იყო. მაინც მანქანაზედაც ჩამოვეკიდე რო არ წაეყვანათ მაგრამ მაინც დამცხენ მირტყავდნენ. დამარტყენ და სახეზე ასე ვიცნობთ არა ისი არ ვიცი მაგრამ პოლიციის თანამშრომლებმა პოლიციის თანამშრომლები იყო სულ ყველა ყველას გვირტყავდა. რა უფლებით? ბანდიტები ხართ, აბა რა? არა უფლება არ გადამარხ. გარეშე დაგეკავებინა. უფლების გარეშე დაგეკავებინა. ჩაბრძანდი. ჩაბრძანდი. ორდერი რატო არ წარადგინეთ ოჯახს? ჩაბრძანდი ძირს, ორდერი არ ჭირდება რის დაყოლება, ჩაბრძანდი ძირს. ჩაბრძანდი. ჩაბრძანდი ძირს. ეს არის მერაბიშვილის ნაქები პოლიცია, რომელიც რეალურად დგას სააკაშვილის პირად სამსახურში, რომელიც ასრულებს კრიმინალურ დაკვეთებს და კრიმინალურ მოქმედებებს. ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება არასოდეს არ შევეგუებით პოლიციის პარპაჯს საქართველოში, მათ თვითნებობას და ბოგინს. ეს სიკვდილის ბრიგადები, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ თითოეულ მათგანს, რომელიც ადამიანებს ართმევენ არა მარტო არჩევანისა და სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებად, არამედ სიცოცხლის უფლებას. თქვენ იცით, ნაცემია ქალბატონი და მთელი ოჯახი. თქვენ იცით, პოლიციის მიერ მოკლულია არაერთი ადამიანი და არაერთი ახალგაზრდა, ასობით ახალგაზრდა საქართველოში და ჩვენ სწორედ ვებრძვით პოლიციურ სახელმწიფოს, აი ამ პოლიციურ სახელმწიფოს, რომელსაც სათავეში ყავს კრიმინალი ბაჩო ახალაია. მანამდე ყავდა კრიმინალი მერაბიშვილი და საერთოდ ეს ტანდემში ახალაია, მერაბიშვილი, სააკაშვილის მოქმედება საქართველოში სანამ არ დამთავრდება, მანამდე არ გავჩერდებით თითოეული ჩვენთაგანი. მთელი ჩვენი ადამიანური, მთელი ჩვენი თვითშეგნების რესურსი იქნება გამოყენებული ბოლო დღემდე, სანამ არ მოვა აღსასრული ამ ხელისუფლების. ეს კარგად დაიმახსოვროს ვანო მერაბიშვილმა, დღეს დაკავებულია სერგო კიყურაძე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნაცემია მისი ოჯახის ყველა წევრი ხულიგნურად, კრიმინალურად, ქურდულად მოხდა მის ოჯახში შესვლა პოლიციის მხრიდან. სააკაშვილი ებრძვის ქურდებს და აკანონებს ქურდულს ხელისუფლებაში. საკუთარ ხელისუფლებაში არაფრით არ განსხვავდება დღევანდელი პოლიცია იმ 90-იანი წლების ქურდული მენტალიტეტისგან, რასაც ადგილი ჰქონდა თბილისის თუ საქართველოს ქუჩებში.